90-იანი წლებიდან მხატვართა ერთმა ჯგუფმა დაიწყეთ საახალწლო ბარათების კეთება და გავაკეთეთ გამოფენა მხატვრის სახლში. ძალიან საინტერესო გამოფენა გამოვიდა, მინიატურული გრაფიკები იყო, ძალიან ლამაზები და ბევრმა დაიწყო მაშინ გრაფიკის კოლექციის შეგროვება ამ ბარათებით. დღესაც ყოველწელიწად შეზღუდული რაოდენობით ვაკეთებ ამ ბარათებს. ყოველთვის როცა ვაკეთებ ბარათს, ვფიქრობ ვიღაცისთვის ვაკეთებ ამ ბარათს. ან ჩემი საყვარელი ადამიანებისთვის, ჩემი მეგობრებისთვის, ქალაქის სტუმრებისთვის. ჩემი საყვარელი დღესასწაულია. ბოლო დროს ბარათებით ბევრ ნაძვის ხესრთავენ ხოლმე და სურვილებსაც აწერენ ზედ. ძალიან მიყვარს ეს ბარათი, ჩემ შვილიშვილს მიუძღვენი. საერთოდ ამ ბარათებით ყველას მინდა რომ სიხარული მივანიჭო და საქართველოში ყველა მცხოვრებ ადამიანს ბულოცავ ახალ წელს. ბედნიერება, სიხარული და წარმატებები მოეტანოს ამ წელს ყველასათვის.